და მამისა და ძისა და სულისა წმინდისა და გილოცავთ ყველას ხარების დღესასწაულს. გაგახაროთ მეთმა. ადამიანის ყველას ადამიანს აქვს ან სიხარული, ან მწუხარება და როცა გვეხარია ასეთი ლოცვა არის თვიშებელო ქაწულო გიხარავდე მალებულო მარიამ შეიძლება ვიმეოროთ. ეს არის დილის 9 საათიან ლოცვაში 7 ლოცვებში და როცა გვიჭერს გასასწრებში ვართ, უნდა ხშირად ვიმეოროთ მოწყალებისა კარი განკურთხულო ღვთისმშობელო, ეს არის 12 საათიან ლოცვაში, ვინც არის ეს შეიძლება ხშირად იკითხოს და ეს იმეოროს მერე. ღვთისმშობელი არის საბშემწე და ხშირად მოყავს იოანე დამასკელის მაგალითი, რომ მთლიანად ქონდა მარჯვენა მკლავი მოჭრილი როგორც მოღალატე და ღვთისმშობლის ხატის წინ ილოცა და გაუმთლიანდა, მაგრამ მე იოანე დამასკელს რატო ვამბობ ხშირად? ახლა ან მე ან თქვენ აზრად მოგივათ, რომ ხელი ქონდეს მოჭრილი და ღმერთს ხო ამ ღვთისმშობელს გამიმთლიანე ხელი. მაგრამ თუ გაქვს რწმენა, არაფერი არ არის შეუძლებელი. აი ზოგი ამბობს ღმერთი მიჩვენე. აი ეს ისტორიული პიროვნება ცხოვრობდა მერვე საუკუნეში და იყიდება იოანე დამასკელის წიგნები. იყო მინისტრი ის კაცი და როგორც მოღალატეს დაიჯერებენ ცილი წამებას და მოაჭია მარჯვენა მკლავს. ეს კიდევ ღვთისმშობლის ხატის წინ ლოცულობდა, ალბათ თხოვდა ღვთისმშობელსო დაამტკიცეო ჩემი სიმართლეო და გამთიანდება. და სახლებსაც დაებრუნებს და თხოვს მერე ის კაცი, ის უფროსი ეტყვის დამასკოსი, რომ ისე იმუშავეო მინისტრად და ეს თხოვს, რომ გამიშვიო მონასტერშიო და თავის ცხოვრებას გაატარებს საბა გამწვანელის მონასტერში და ვიყავი მონასტერში, სადაც მოღვაწეობდა, მანახეს ოთახი, სადაც მოღვაწეობდა მერვე საუკუნეში ოთახი შენახული ეს. ჩვენ მონასტერზე 10 ჯერ მეტი დიდია და 7 მეტრიანი გალავნები. ისტორიული პიროვნება არ არის ზღაპარი და ვინც ამბობს, რომ ღმერთი მანახეო, ხშირად მოყავს მარიამ მაგდალინელის მაგალითი. ქალი, რომელიც ქუჩის ქალი იყო და ამ კვირას კიდე მარიამ მეგვიპტელის ქალი იყო, ესეც ქუჩის ქალი იყო. ერთმანეთს მიაქცია მეგვიპტელმა. გახდა ყველაფერი ცოდნე წერა-კითხვა იცოდა ესე, სული წმინდით, იმას ქვია სინანულით. და მარიამ მაგდალინელის კიდე მკლავია, მამაკაცებს შეუძლია 12 დაზე. ნახონ, არის პეტრე მოციქულის მონასტერი, 20 მონასტერი, ერთ-ერთი არის პეტრე მოციქული და მარიამ მაგდალინელის მარტო მკლავია დარჩენილი და ტემპერატურა 36 და 6. სპირიტუნისაც არის, ალექსანდრიასაც არის, მაგრამ უბრალოდ მკლავი რომაა მარტო, ამ ხელას სასწაულია. ამ დროს ზოგი რო წასვლის გამო განიკითხავს ადამიანს და მას მედიიტას გვიჩვენებენ ვინ რა იყო, ვინ რა დააშავა. ის კიდევ ამბობ, რომ ეს შეიძლება გააკეთოს პროკურორმა და მოსამართლემ, რომ ადამიანი ესე იგი მამდე არ იყო საზოგადოებისთვის, იმიტომ იზოლაცია გაუკეთოს და შენ არ უნდა გინდოდეს სულით გულით ვიღაცის დასჯა. შენ უნდა იყო ადვოკატი ღვთის წინაშე, როგორც არის ღვთისმშობელი, ყველას მეოხი. და ხშირად ამბობ, პირველი ვინ წავიდა სამოთხეში, ავაზაკი. ესე იგი, ღმერთს რა უნდა? ყველა გადაარჩინოს. გამოშა ეროვნებისა, გამოშა ცხოვრების წესისა. იგივე უნდა ღვთისმშობელსაც. ამიტომ ვითი ვახარებთ ჩვენ ღმერთს და ღვთისმშობელს. ჩვენც იგივე უნდა გვინდოდეს. მაგრამ ერთია თქმა და მეორეა შესრულება და სანამ არ გარდავიცვლებით. ამ გულში მიდის ბრძოლა, თამოყვარეობა და სიყვარული. მეც ახლა მოწვარი ვარ, მაგრამ ხანდახან შეიძლება გაუბრაზე, ხანდახან შეიძლება განვიკითხო. ამიტომ მადლობა ღმერთს, რომ ჯერჯერობით ჩვენ ქვეყანაში, სადაც საქართველო ქვია, მაქვს საშუალება და თქვენც გაქვთ განვიწმინდოთ აღსარება ზიარების საიდუმლოთ, იმიტომ არის ქვეყანა, სადაც ვლები დახვიდეს დღეს 21 საუკუნეში და მართლმადიდებლობა უარყვეს და ბერები გაყარეს იმიდან, რა ქვია, კიოპიჩორის ლავრიდან. არის ასეთი ქვეყანაც. და არ არის გამორიცხული, რომ ჩვენთანაც მოხდეს სხვა ზე, მასზე ეს სახარებაში წერია, რომ მეორედ მოსვლის წინო, ეს ქრისტეს მოსვლის წინ გამეფდება ანტიქრისტეო და გამეფაში კიდე რა იგულისხმება? ხშირად მოყავს ჩემი მაგალითი, რომ მოწმენე ადამიანი ვიყავი პიონერი და კომკავშირელი და დავდიოდი იქ, სადაც ლენინის სურათი დაქონდათ. ყველა ლენინია, ყველა ღვთის მოღალატეა. ვინც კანონით, ეს ვისაც დემოკრატიული ქვეყნები ქვია, უარყოფს ღმერთს. ასევე მე რომ მოწმუნე ვარ, ისი სურვილი მაქვს. არა მარტო იმიტომ რომ მოწვარი ვარ, ყველას თქვენს, ვინც მონათლულები ხართ და ქრისტიანები ხართ, იმის სურვილი უნდა გქონდეთ, რომსაც ქვია კონსტიტუცია, სამოქალაქო კანონი, ემორჩილებოდეს ღმერთის კანონს, ემორჩილებოდეს სახარებას. ამის სურვილი უნდა მქონდეს და ამისთვის უნდა ვლოცულობდე. როგორც ოცობდა წმინდა ინო და მოაქცია მეფე მერიანის, სირიანელი კაცი, გახდება ქრისტიანი. გამოსავალია რაშია? წმენაში რა ჩვენ წინაპრებს ჰქონდა და ლოცვაში. მაგალითია იოანე დამასკელი. გამთიანდება საქართველო. არა დასავლეთის ფულის ყურებით, არა ამერიკის სიძლიერის, ამეთ ღმერთის ყურებით. გაგახაროთ ღმერთმა ჩვენთან ას ღმერთი.